მართლაც მნიშვნელოვანი ვიზიტია სენატორი დეინსის, იმიტომ რომ ის გარდა იმისა, რომ სენატორია, შეერთებული შტატების წარმოადგენს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტს, რომლის თავმჯდომარე გახლავთ ქართველებისთვის უფრო მეტად ცნობილი ბატონი სენატორი რიში და ეხლა, როგორც ყველამ ვიცით, მეგობარი აქტი, ის საკანონმდებლო აქტი, რომელიც საქართველოს, ქართულ სახელმწიფოს და ქართულ ხალხს მართლაც უწვდის მეგობრობის ხელს, მაგრამ ეს ხდება იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს რჩება დემოკრატიული ღირებულებების ერთგული და აბრუნებს თავის საგარეო ვექტორს დასავლეთისკენ, ნუ სხვანაირად ვერც ვერავის წარმოუდგენია დასავლეთში, რომ შენ იყო პროჩინური, პრორუსული, ირანში ჩადიოდე, ესე ვთქვათ, დაკრძალვებზე ჰამასთან მეგობრობდე და იმავდროულად ამერიკასთან კონდეს სტრატეგიული პარტნიორობა, ნუ ეს რაღაც აბსურდის სფეროდან არის გასაგებია, ამიტომ მეგობარი აქტი, სწორედ მეგობარი აქტია ქართველი ხალხისთვის, პარტნიორობის, სტრატეგიული ურთიერთობებისთვის გამოწვდილი ხელია, მათ შორის ეკონომიკური, ენერგეტიკული თანამშრომლობის თვალსაზრისით და სენატშია ახლა გადასული ეს. სენატში არის გადასული. ოღონდ, რა თქმა უნდა, ითვალისწინებს შესაბამის ზომებს და სანქციებს იმ ადამიანების მიმართ, ვინც ყველა იმ ფასეულობას და იმ საგარეო ვექტორს შეაფერხებს, ძირს გამოუთხრის, რომლისთვისაც არა მხოლოდ მათ წარმოუდგენიათ, რომ საქართველოს ბოლო 30-32 წლის განმავლობაში საითაც საქართველოს მიდიოდა, არამედ ქართველი ხალხის სურვილიც ეს არის, მართლაც საუკუნეობრივი მიზანსწრაფვა და სურვილი არის, რომ ჩვენ გავხდეთ დიდი პოლიტიკური, ეკონომიკური, დასავლური პოლიტიკური, ეკონომიკური ოჯახის წევრი. ასე რომ ჩაიტანს მესიჯს, დარწმუნებული ვარ, ბატონი სენატორი უკან ვაშინგტონში იმასთან დაკავშირებით, თუ რაც იხილა და ამაზე ძალიან სასარგებლო იყო ის, რომ ქალბატონი თინა სხვა ოპოზიციის წარმომადგენლებით შეხვდნენ დაახლოებით შეგვიძლია ვივარაუდოთ რა სეტყო და კობახიძე, ეს ადამიანები არიან შეუვალი თავის აი ამ გაჯიუტებაში, იმ გადაწყვეტილებაში, რომელიც მათ მიიღეს. ანტიდემოკრატიული მიმართულებით ცვლის და პრორუსული მიმართულებით ცვლის. როგორია თქვენი ვერსია და ვარაუდი, რატო იქცევა ახლა ივანიშვილი ასე, როდესაც რეპრესიებს ამძაფრებს, პოლიტიკური ლიდერების დაჭერების შეუმჩნეველი ვერ დარჩებოდა, მან იცოდა და ვერც დარჩა. ხო, აი, ერთ-ერთი ბოლო გამოხმაურება, რაც არის რამდენიმე, ასე ვთქვათ, 1 საათის წინ შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი. არ არის მეორეხარისხოვანი ფიგურა ევროპულ პოლიტიკაში და მსოფლიო არენაზეც. მე აღარ ჩამოვთვლი დანარჩენებს, იმიტომ რომ ზურო ჯაფარიძესთან დაკავშირებითაც, ახლა უკვე ნიკას მელიასთან დაკავშირებითაც მთელი წყება არის განცხადებების, მათ შორის ყველაზე მსხვილი პოლიტიკური გაერთიანებების პირველი პირების და ასე შემდეგ. ანუ ივანიშვილმა იცის, რომ ამას მოყვება კიდევ უფრო მეტად დამძიმება რეპუტაციული მისი, ასე ვთქვათ. მაგრამ ამავე დროს ივანიშვილს წლების განმავლობაში ჩვენ რაღაც მეთოდიკასაც რო დავაკვირდეთ, თითქოს აგროვებს, ამძევლებს, მას აღარ აინტერესებს დემოკრატიის იმიჯი, რაც ჰქონდა ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან პირველი რამდენიმე წლის განმავლობაში, მან გაიმყარა ძალაუფლება, ჩაიდინა უკვე ბევრი ისეთი რაღაცა, რომლის ჩარეცხვა, გამორეცხვა, რაღაცა ტიპის დემოკრატიული ნაბიჯებით უკვე შეუძლებელი ხდება. მან გადალახა ეს წითელი ხაზები და ეხლა ამოცანას წარმოადგენს სიტუაციაზე კონტროლის შენარჩუნება ყველა გზითა და მეთოდით. შესაბამისად აგროვებს, ამძევლებს, რატომ ემზადება ვაჭრობისთვის, თუ ხედავთ, რომ აღარც არავინ ევაჭრება უკვე ძველი გამოცდილებებიდან გამომდინარე. იცით, საკმაოდ კომპლექსური შეკითხვაა და ჩემის აზრით მთავარი მიზეზი უნდა ვეძებოთ იმაში, რომ ეს სინამდვილეში რასაც ეს აკეთებს, ეს ადამიანი და მისი რეჟიმი არის ძალიან ბუნებრივი მდგომარეობა ავტოკრატიებისთვის, იმიტომ რომ მათ უწევთ ყოველდღიურად, ყოველი, ასე ვთქვათ, საჯარო აქტიურობის პირობებში საკუთარი ლეგიტიმაციის დამტკიცება. აი მაგალითად იგივე მზია ამაღლობელი შემთხვევაში, როგორ თუ პოლიციელს ლოყაზე სილა მოუთათუნა, ხელი მოუთათუნა, სილა გააწნა პოლიციელს, ლოყა აუწითლდა, ყური ეტკინა, აი ამ ხელა ზრდასრულ მამაკაცს დავანებოთ თავი რისი პოლიციის უფროსია ბათუმის თუ 30 წელს გადაცილებული კაცი დადის სასამართლოებში ტირის, რომ ლოყა მქონდა წითელი ყური მტკიოდა, რაღაც მოწმეები მოყავს ამ ყველაფრის საჩვენებლად, მხოლოდ მაგ კონტექსტში ერთი კარგი ქართული სიტყვა გვაქვს, მუტრუკი ქვია. 30 წლის მუტრუკს, კი. თავზე ლაფს ისხავს პირდაპირ ეს ადამიანი, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს შეძინოს ლეგიტიმაცია თავის ამომრჩეველს და არა მხოლოდ საკუთარ ამომრჩეველს ქართულ საზოგადოებაში, რომ აი ჩვენ სინამდვილეში არავის არაფერს პატიობთ, ჩვენ დავამტკიცებთ ჩვენ ძალას
ხშირად აი ბოლო 2 დღეა მესმის რომ ეს მათი სისუსტის გამოვლინება თუ სიბოროტის გამოვლინება სისუსტე და ბოროტება კი არ არის საქმე იმაშია რომ ავტოკრატიას ყოველი ნაბიჯის გადადგმისას უწევს მტკიცება იმისა რომ ის მართლაც ლეგიტიმურად წარმოადგენს სახელმწიფოს ვინც მართლა დემოკრატიულად არის არჩევნები ვინც 4 წლით მანდატი მიიღო ევროპულ ქვეყნებში იმათ ესეთი რაღაცები ხო არ აინტერესებთ გამოუწერდნენ რაღაც არ ვიცი 200 ჩვენ ვალუტაზე 200 ლარიან ჯარიმას ქალბატონ მზია ამაღლობელს და გაუშვებდნენ და არც არავინ არ მოსთხოვდა პასუხს საკუთარი ამომრჩეველი იმ დემოკრატიულ სახელმწიფოს მართველებს როგორ თუ ის ქალი ციხეში არ ჩასვით 4 ნახევარია უკვე ხო 4 წარმოუდგენელია ციხეში არ ჩასვით ხო დავიღუპეთ ხო ჩამოგვექცა ეს კოცური ვერტიკალი რასაც ახლა ამათეუბნებიან ხო სხვათა შორის ამის ყველაზე კარგი მაგალითი და გამოვლინება არის უკრაინა რუსეთის აი ამ კონფლიქტის პირობებში რაც ხდება ერთ ქვეყანაში და მეორეში პუტინი აძლევს $50,000 უკვე თავიდან 20-ით დაიწყო $25,000 უბრალოდ ხელის ჩამორთმევაში როდესაც ეს ადამიანი გაწევ მათ მოხალისეებს ეძახიან მაგრამ სინამდვილეში ნაყიდი არიან ეს ესე თქვა ჯარისკაცები რომლებიც მიდიან ხშირად ოჯახის სხვა წევრების ესე თქვა წახალისებითაც კი $50,000-მდე ავიდა და შემდეგ ხელფასიც რამდენიმე $1,000-ია ყოველთვიური ანუ ყიდულობს ამ ადამიანებს იმიტომ რომ მობილიზაცია, მობილიზება, რასაც ერქვა და რომ გამოაცხადა, ჩაუფლავდა, შეეშინდა, ლეგიტიმაციის, ასე ვთქვათ, კრიზისი დაუდგა და აქეთ არის უკრაინა, სადაც დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლებაა და ეხლა ყოველდღიურად ქსელებში ატრიალებენ კადრებს, აი როგორ ექცევა, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ დეზერტირებს თუ ვინც არ მიდის ჯარში, ვისაც არ აქვს შესაბამისი საბუთი უნდა კონდეს, რომ სადღაც მუშაობ, თუ დასაქმებულია, აღარ მიდის ჯარში. თუ მამაკაცია ზრდასრულია 60 წლამდეა ასაკის და არსად არ მუშაობს, იმათ უწევთ მობილიზება და არ არის სასიამოვნო კადრები, ასე ძალადობრივად სვავენ იმ მანქანებში მიყავთ, მაგრამ რამე პოლიტიკური კრიზისი დაუდგა ამ ადამიანს. სწორედ იმიტომ არ დაუდგა ეს პოლიტიკური კრიზისი, რომ ერთი არის დემოკრატიულად არჩეული და მეორეც ამ ომში ის არის მსხვერპლი, ის არის მართალი, ის იბრძვის თავისი მიწაწყლისთვის და სახელმწიფოსთვის და სამშობლოს გადასარჩენად. პუტინი მეორე მხარეს, აბა მაგან გაბედოს და ესე ათრიოს, ესე ვთქვათ, საკუთარი მოქალაქეები ჩასვას ძალით მანქანებში და გაუშვას ფრონტზე დონბასში, როგორ ჩამოეფშნება ის ხელისუფლება, რაზეც არის მომჟდარი. დაახლოებით ასევე უწევს ბიძინა ივანიშვილს ყოველი ნაბიჯის გადადგმისას. ეხლა რაღაც სიტყვიერი მონას დაძახებისთვის მოუწია ახალგაზრდების ციხეში გაშვება. მელია, რომელიც ისე იგივე ოქრუაშვილი, ჯაფარიძე რაღაც კლოუნადაში მათ მიერ გამოგონილ PR აქტივობაში მონაწილეობას არ იღებენ სინამდვილეში რა კომისია ეგ არის არც ლეგიტიმური არც ის პარლამენტია ლეგიტიმური არც მის მიერ შექმნილი კომისია ოპოზიცია იქ არ არის არავინ იქ არ გამოცხადებისთვის იმიტომ რომ საკუთარი ლეგიტიმაცია ამტკიცოს იგი ყოველდღიურ რეჟიმში რის იკეთებაც უწევს საკუთარი ამომრჩევლის და ნეიტრალური ხალხის თვალში გაუშვეს ციხეში და ნუ რა ფორმითაც ეს ყველამ ვიხილეთ მოტაცებით მიპარვით რამდენად უბადრუკები არიან თან დავალებაც ჰქონდათ როგორც ჩანს რომ მოკლედ შეისწავლეს რომ კამერები არის დამონტაჟებული თურმე მანქანაში აუცილებლად ის კამერები ჩამოამტვრიათ და გავანადგუროთ იმიტომ რომ ის კადრები არსად არ გავიდეს თუ რა ძალადობრივად დაესხით თავს სადღაც სიბნელეში ლისისტვის მისადგომებთან და გაიტაცეთ ადამიანი ნუ წარმოგიდგენიათ ხო აი როგორი ტიპის გადაწყვეტილებების მიღება უწევს, იმიტომ რომ გააყალბა არჩევნები, იმიტომ რომ მიიტაცა ძალაუფლება, იმიტომ რომ ლეგიტიმაცია სინამდვილეში ამ ადამიანს არ აქვს, მის პარლამენტს არ აქვს, იმიტომ რომ მომავალი არჩევნების გაყალბებასაც გეგმავს და ესე უნდა, ნუ პირველ წლებში იყო თუ არა, ხო, სხვათა შორის აი ეს არჩევნები 13 წლის ბოლოს რო ჩატარდა მარგველაშვილის ხა ყველანი ვიღებთ მონაწილეობას ჩვენმა კანდიდატმაც დავით ბაქრაძე იყო მაშინ გახსოვთ გარკვეული რაოდენობის ხმები მიიღო ცუდად არ უასპარეზია ნამდვილად მაგრამ მართლა არ გაუყალბებიათ მართლა არ იყო არც დიდი ძალადობა არც გაყალბება არც რაღაც მოსყიდვები არც ხალხის დაში არ პირადობების წართმევა არც ოქმების გადაკეთება პატიოსნად მოიგო მაშინ იმ კაცმა იმიტომ რომ ქონდა ის მანდატი რაღაც ერთგვარი ჯერ კიდევ შეიძლება თაფლობისთვის იყო ამომრჩეველთან იცოდნენ ამის შესახებ ქოცებმაც და ეს არ დაჭირდათ
2024-ში რაც ჩაატარეს, იმის მერე სულ ესეთი ტკივნეული თავისთვის, ხალხისთვის, ქვეყნისთვის, ჩვენი ქართული სახელმწიფოს მომავლისთვის გადაწყვეტილების მიღება უწევთ და მოუწევთ კიდევაც მომავალში და ბოლოს სხვათა შორის რაც უფრო მეტად ავტოკრატიული ხარ, მით უფრო მეტად ჩამოიფშვნები და საერთოდ გაქრები პოლიტიკური ველიდან. დემოკრატიული ხელისუფლებები, რომლებზეც იგივე თქვა ზელენსკის მაგალითად რომ წააგოს არჩევნები, მისი სლუგანა რო და სისტემა მოქნილია ეს ოპოზიციაში იმუშავებს, ასე ვთქვათ, აკრიტიკებს თავრობას 4 წელიწადში შეიძლება იქ 5 წელიწადში ერთხელ ტარდება არჩევნები, შეიძლება ისევ გაიმარჯვოს, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში საერთოდ გაქრებიან, განოლდებიან.